ხმაური იყო საპატრიარქოსთან ჭყონდიდის ყოფილმა მიტროპოლიტმა და მისმა მომხრეებმა ჭყონდიდის ეპარქიაში მიმდინარე პროცესები და მიტროპოლიტ სტეფანეს ეპარქიაში დანიშნა გააპროტესტეს. ისინი სიონის საკათედრო ტაძრიდან საპატრიარქომდე მსვლელობით მივიდნენ, რომელსაც მსჯავრდებული დეკანოზის გიორგი მამალაძის ძმა შეუერთდა. მეუფე პეტრე მხარდამჭერებთან ერთად პატრიარქთან შეხვედრას და ჭყონდიდის მიტროპოლიტობიდან მეუფე სტეფანეს გადაყენებას მოითხოვდა, თუმცა ისინი საპატრიარქოში არ შეუშვეს. ჭყონდიდის ყოფილი მიტროპოლიტი და მისი მომხრეები ამბობენ, რომ მეუფე სტეფანეს მიტროპოლიტად დანიშნა ეპარქიაში დაპირისპირება და შუღლი გაამძაფრა. ჩვენ ზოგადად ვგმობთ ამ უსამართლობას და უკეთურობას ეკლესიაში არსებულს, რაც აშკარად გამოჩნდა მიტროპოლიტ სტეფანეს სახით, რომელიც პატრიარქს წარმოადგენს ეპარქიაში, რომელიც ახდენს ეკლესიის დისკრედიტაციას. შემოაქვს შფოთი არამარტო ეპარქიაში, მთელს რეგიონში და სანამ ეს უფრო მძიმე ფორმებს მიიღებს, მე ესე ვთქვათ, ვფიქრობ, უმჯობესია მთავარი ადრესატია მოსამართლობისა, უკეთურობისა და მიზეზი, რომელიც ჩემი ღრმარწმენით არის ცხვრის ტყავში გახვეული კათალიკოს პატრიარქი ერმა გაიგოს, თუ რასთან აგვაქვს საქმე. ამ მსვლელობას აწყოს მარტვილელი მრევლი და მე უერთდები დეკანოს გიორგი მამალაძის ოჯახ თავის შვილებთან ერთად, რადგანაც კათალიკოს პატრიარქს ყავს პირადი ტყვე, პირადი პატიმარი, რომელიც უკვე მესამე წელია პარალიზებულ მდგომარეობაში იმყოფება. ჩვენ კითხვები გაგვაჩინა და ამ კითხვებს აუცილებლად პასუხი უნდა გასცეს კათალიკოს პატრიარქმა და დღეს ჩვენ მოვითხოთ მასთან შეხვედრას. ვაპროტესტებთ ამათ მომხრობას ხალხის მიმართ, მრევლის მიმართ. ჩვენ უყურეთ სტეფა მეუფეების, სტეფანე მეუფეს იმას უყურეთ, რა ქვია, გამოსვლას, როგორ მიმართა დედას. არ მყოფნის სიტყვები, როგორ მიმართა, დააყენე ერთი ადგილიო რო უთხრა, როგორ შეიძლება ასეთი მამაო, როგორ შეიძლება კაცის სულზე იფიქროს ასეთმა ადამიანმა.